ჩვენს ქართველ ქურთველებს გაუმარჯოს, დადას, მიხოსა და ტახარას. იმათი ულვაშებით გვაშინებდნენ, მერე კი რამდენმა გვახარა. ადოს გაუმარჯოს ერთ მტკაველას, ადოს ამ ჯუჯა გოლიათს. თვალში რომ არავის არ უჩანდა, ძალით რომ ჯობნიდა მგონიათს. პიანინოს რომ მოიკიდებდა ადო და აღმართ საუყვებოდა ხუნეშით, პიანინო ნელა მიიზლაზნებოდა, კაცი კი არ ჩანდა ქვეშით. ცდილობის სკოლა იყო ადო, გზას თვითონ უთმობდა ამლელ ჩამლელს. ტვირთ შეაბრუნებდა, პიანინო შეაბრუნებდა ბემურაზი და გაატარებდა გამლელს. მის კურტანს გაუმარჯოს თბილი სელებო, რამდენი სიკეთე ზიდა. თებზრავდა, თებზრავდა ის ღმერთძაღლი, თვითიყო ერთი ციდა. ქურთული ქორწილის გნიასი ხომ გახსოვთ? დოლის ბრახაბრუხი, ზურნების ჭკვიტინი, მისი მოზაიკა, მისი ჭრელაჭრულა ნაკიდი პატარძლის შორიდან ჭიტინი. ერთი წლის ნაგროვებს ერთ დღეში ხარჯავდნენ, ამ დღეს ასვენებდნენ ქურთების ზურგებს. ძღებოდნენ ცეკვით: დადა, ნიხუ, ჯანო, ვილე, ხანუმე, ლურკე. მერე ჩვენი ეზოს ქართველ და ქურთველთა შერეული გუნდის სიმღერას დასცხებდა. შემთხსველიც თვით იყო და შემსრულებელიც, იქველექ სიტყო და ძმობის მადლს სასცხებდა. გინდა იყოს წვიმა, გინდა იყოს მზე, გინდა იყოს სოცხი, გინდა იყოს მე. ქირთი ვარ ქირთი, ეღო ვარ ეღო, მაეტა სოცხი დაგავო ეზო. ოე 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 ოე, შირაკო ესტრანა მოე. შენი კაცობრიობა რა თქვა, ვერაზე პაემანი ნიშნა, უქურთებად პაემანი შეაძლება? ე გურე ვარე ამალა. ეს ქურთულ ქართული ჩვენი მასკარადი ნაღდი ძმობა იყო, ძმობის ქარი ქროდა, დედა ბუდიანას უყველა ხარობდა, ღმერთსაც უხაროდა და მზეც იცინოდა. დააჯდა ძველ თბილის, ვით მჯიღას ვით ჯიღა, ძველთა ძველ ძმობის ბეჭედი, სამი სანთელი, სიონი, სინაგოგა და მეჩეთი. დაჯვარია ქაურობას, როცა კვდებოდა კაცი, რჯულჯილა ქსადაურობას ვატყობდით არა ჩაცმით, არამედ იმით, საიდ გაუხვევდა სამგლოვიარო პროცესია. ხოჯევანქის, კუკიის, პეტრე-პავლეს თუ ვერის სასაფლაოსაკენ. სადღაცა მიქონდათ ურნა, კვნესოდა დოლი და ზურნა, გლოვის მარშს უწყობდა ფეხს და გულივით ბაგაბუქს ტეხდა. სადღაცა უბერავდა სასულე, სადღაცა ისმოდა ზარი, სადღაცა ქვეყნიდან წასულებს ტიროდა ქნარი და თარი, სადღაცა ჭირისუფლობდა შოპენიც, გრგვინავდა შემზარავი გრიგიც, მღეროდა პენსიონერი ოპერის, ჭირის დღის წესით და რიგით. ქუჩაში მიჭრიალებდა კატაფალკა, ხელის გულს ესვენათ მკვდარი, მიიმღვრეოდა ხალხის ტალღა, როგორც მღვრიე ტალღა მტკვარის. ქალაქი იხდიდა ქუც, ქალაქი იხრიდა ქეც, წუთიერ პატივის წუთს, დუმილი თუხთი და ბეთს. მეჩეთი და სინაგოგა, აქსიონი ძნინდა ძნირდა, კაცი ხავ კაცურიდა, იქილოცე სადაც გირდა. კაცი ხავ კაცურიდა, იქილოცე სადაც გირდა. ყაზბეგზე ასვლამდე ყაზბეგში ჩავდიოდით, არ ქონდა სავალი გრძელია, საოცარი რაღაცა ხდებოდა ბიჭებო, დღეს ამის ახსნაც კი ძნელია. ტანს გეურქავს დუქანში, საკურთხებლად არ იყო არც ფული, არც საბაბი, იყო მგლისმა და ხოში, ნემეცკი შოტი და კატუშას ჭურბებივით ქაბაბი. სახლიც მშვიდად იყო, დუქანს ენდობოდა, ვაჭარს ენდობოდა მაჭარს,
ბიჭებს ანდობდა და თავი ქუთში ჰქონდა, სულ სხვა გემო ჰქონდა ნაჭამს. შენ ჩარჩი უძახე იცოდა, ვინ რა ფრუქტი, ვინ რამდენ ლიტრიანი იყო, მენიუ შენიუ ჩვენიუ იცოდა, რამდენი ნისია გვიყო. ბებერი სოლოლაკის სახელით მეც მივესალმები ჩემს საყვარელ ვერას. ავადა ვარ, ავადა, მოდი სანახავადა, შავთვალების ჯირიმე. თუ არ მოხვალ, არ მნახავ, დარჩები პირშავადა, ჯირიმე შენი, ჯირიმე. თუ არ მოხვალ, არ მნახავ, დარჩები პირშავადა, ჯირიმე შენი, ჯირიმე. სიყვარულმა გული დამწვა სილამაზე მთვალები, გოგოდა გოგო გენაცვალები. ქუჩა ქუჩა დავდიბა რადომ არ გებრალები, ჯირიმე შენი, ჯირიმე. ქუჩა ქუჩა დავდიბა რადომ არ გებრალები, ჯირიმე შენი, ჯირიმე. საღოლ ბაბაიანს, შეშმაკის ფეხო, რამდენი სიკეთე დათესე, დეზდემონასათვის ბაწრიდან რამდენი საცვალე ათესე. საღოლ ბაბაიანს, ჩვენი ეზოები თეატრად რომ გადააქციე, შაურად ოტელო ბიჩვენი აბაზად სატრფო წააქციე. ვიღაცამ გაქჭორა, შპიონი არისო, ვიღაცამ არისო ქურდი. იმ ქუჩში რადიო ჰქონია თურმეო, არადა სად ჰქონდა ქუდი. გიყვარდა თბილისი, უყვარდი თბილისს და გაცხოვრა ამ ერთად ერთმა. სადახარ ბაბაიანს, შეკოჭლო ოტელო, თუ მოკვდი გაცხონო ღმერთმა. გუტენ მორგენ, გურგენ, ეს ქუც სავატანე, მიცოდი მინუტკის ყადრი, რამდენი უკდავი წუთი შეგვინახე, რამდენი უკდავი ყადრი. დღესაც კი ველი თიმჩილის გამოფრენა შენ როგ პირდებოდი მაშინ, მეგონი ჯიგარო კოლოფში არადა, წერები კი ყავდა თავში. რამდენი შარი გახსოვს, ეს რას დამამსგავსეო? მამა თქვენს დააბრალეთ, რა შვაში ვარ აქ მეო? ზდე კარ გაინზრე, ას დაკივით გვაფრთხილებდი. ნუ ყურებ აპარატი, ლოყა მოაბრუნე, მორჩი ლაპარაკი, ნიკაპი დასი, ყურიასი, შორს არ გაიხედო, წადირეროში, მაღარეთში გემოში. ეხლა შორიდან დავცქერი წარსულს და ამ ძველ სურათებს რომ ხედავ, ხელუხლებ ქოჩორს და ხელუხლებ ბავშვებას, უკდავებაზე ფიქრს ვბედავ. იქვე ბაღის კუთხეში, ჩვენი ინტერვიზია, კოსმოვიზია, ანუ ზემელიდან ევროპაში გაჭრილი პირველი ფანჯარა. რიგრიგობით, კამაც-კამაც, ჯერი ვიზია, ზედახორა არ იყოს, აპარატს მოაწვევით, ვინახარ ოხერი, ჯორი თუ კანჯარი, შაიკარი ფანჯარი. ბრიუსტერის ალეჰოპ ტელესკოპ, კოლოსკოპ, კალიდოსკოპი ტრუბაში გაძვრენა, მუჭის სისხო კოპით პირველი დიქტორი, ტელეცენტრის დირექტორი, ვერისუბნის სახალხო უნივერსიტეტის უხალხო რექტორი, ჩვენი ჩარირამა, მისტერ პანორამა, ამერიკა, აფრიკა, ჟანგიანი, რაფიკა, პორნო სეანსების გრაფიკით. მამება და შვილება თუ არ დავიშლებოდით, ბავშვები 22 წლამდე არ დავიშვებოდით. მარტო მოდი ხარ, არა მყავშობლები. მავინახარ თობლები, გამიშობლად ვიარო, სოფლიო შემოვია რა გინავა. ვიწყებთ ვეჩერნის სეანსი თავის პლანით და ფსტანით. აგდებთ ატკაპიკიანი, ნახამთ ტიტველა ქალი. აი ეს ვენეცია, ქალაქი წყალში, ხალხი მიდის, მოდის, ფეხები არ უსველდება. ესეც ბები რაიტების აეროპლანი, ორი გორგოლაჩის წინ ერთი საფასნოა. ესეც მონბლანი, ვიშე ტოჩკე ევროპი. აი დედალ მამალი ჟირაფი გინახავს, რაფიკა ხათუნებს ბოლოსთვის ინახავს. ესეც ვალპურგის ღამე. ძიაჯან არა ჩანს, როგორი რამია, რა უნდა გამოჩდეს ვირიშვილო, ხო ხედავ ღამეა. ესეცა პარიზი, იეფილეს კოშკი, იეფილე რა არის? ვერავეჩკა რაღა, იქაურეთ კვარი რაღა. ესაც ვიღაცა მუტრუკი, მილიონერი, ქალანი აღა. ნახეთ სტეფენსონის ორთქმავალი. რაფი, ორთქმავალი შენი იყოს მაიტა ქალი. ზარი გაიარე, სკოლაში ზარი დარეკეს. შენ მეტი გარეკე? ტიტველა ქალები როდის იქნება? რა დრო შენ ტიტველა ქალია, შენ მართლა ქალია. ჯერ არ გამომძურალა, ეს ღობე მძურალა, დაღმერთ გამწრალი, რო უჟე ქალი. ნაპოლეონის კაბინეტი. იაპონური ზონტიკები, ბოღმარაქ ტიცინიან. პარახოდი ტიტანიკი სოხუმთან ჩაეზირა.
ქალაქი ჩაკიგო. სოფელი ვაშინგტონი. ვა, კამეჩებია. ეგ არის ბიზონი, ბოინში დაკლამენ. ხედავ თვალები როგორ გარკლამენ? ბიზონი გაქმინდა, ქალები მაიტა. აა, ესეც მაისვენე, ტიტველი ქალები, დახუჭე თვალები, ჯიბიდან ხელები ამოიღე, 10 კაპიკი დატოვე, 101 წამოიღე. მოკლედ ასე მოგზაურეთ ევროპის გარშემო, ეს იყო ჩვენი პირველი круиზი ბავშვებო. სლედვიში არ დაგავიწყდათ ბიჭებო. ერთი ნაბდიანი კაცი ჩვენ ქუჩაზე კარზე მოდგებოდა, ჯოხს მიაყუდებდა, ჩასაბერ სულს მოითხოვდა თავის გუდასპირით, ნერეს პირს ისევ იმ სულს შთაბერავდა და ისევ ამოხტიდა მამაცხონებული, სიკეთე ლაპარაკობდა ბიჭებო იმ კაცური კაცის ოქროპირით. ჩამოულიდა ყველა ეზოს ზარქაქშისა და ზარბაბის ახალუხით, ზოზინითა და ზიმზიმა ზანზალაკებით ჩვენ კუჩში მივდებდით ვახათუხით. ღემდე არ ვიცოდი ვინ იყო ის კაცი, რისი პატრონი იყო, რა ჰქონდა, თურმე სახლიც ჰქონდა, თურმე კარიც ჰქონდა, რაც ჰქონდა სახლიდან გაჰქონდა. ხლებია მეზობლებს, ერევანს, ნახჭევანს, მისი ხმა ისმოდა ბაქოდან. თურმე დარდიც ჰქონდა და მაინც მიწაზე ქართული მუსიკა დაჰქონდა. უსუბო უაბჯრო რაინდი ყოფილა, ჯურხაი და მისი ჯურხული, ფარიც ეს იყო და სამთელ საქმეველიც, ეს იყო ილიკო ქურხული. ბიძია თომას ქოხით ვიყავით გაზრდილები, უფრო კეთილი კაცი არ გვეგულებოდა. ქალბატონ ბიჩერსტოუს ვენდობოდით გაცილებით, თბილისში ბაშირ შამბე რომ არ გულებოდა. აბა გაიხსენეთ, 2 მეტრიანი თბილისელი არაბი მეხანძრე ბაშირ შამბე. რაც არაბებმა 400 წლის ბატონობისას თბილის ზიანი მიაყენეს, სიტყვა კი არა, არაბული ციფრიც ვერ იტყვის. ვინ იცის მთქვარო, რას გუტბუტებ, ვისთვის რას იტყვი? ჩვენი ბუღები ბაშირების სულ სხვა ხალხია. მათ ჩამოგლიჯეს ისტორიას შავი თალქია. უფრო მეც გეტყვი, მაქვს ურიცხვი სხვა მაგალითიც, არა ობოლი, არა შავი თვალმარგალიტი. ორი დამიგდე, აზრზე მოდი და ხიძზე გადი, თუ მსგავს სამართალს პურს შეაჭმევს მოლა და ყადი. ბოროტ საჭურის, ჰუსეინის ძეს, მაჰმად ყაჯარს, აღა მაჰმად ხანს არ შეირდება დიდი გაცნობა. ამ ანტიქრისტეს, ყიზილბაშს და შარაგზის ყაჩაღს უღმერთობისთვის მეტეხი. თაბორი, ნარიყალა, ხოშაყალა, შავნაბადა და გრწანისის ეყოს საცნობად. მაგრამ თბილისი მაინც ცოცხლობს დღეს სულ სხვა ჯარით. თბილისში ცხოვრობს ქალბატონი იზეთ ყაჯარი, სისხლის გადასხმის ინსტიტუტის ექიმი გახლავთ. აღას სისხლხორცი სისხლს პატრონობს ის ჩვენ სასახლას. ოი თბილისო, რა ძალა გაქვს, რა ღონე, რიდი, ყველა ბოროტი მეხთა ტექნის ხარ მეხამრით. გამარჯობა იას ბატონო, მოდით სახლი დავხატოთ, უთხარით ფერი და ტონო, სახლი დვარეცი გავხატოთ. ناشი აი სორი, სანაკიშ ხარი, შენ ყტრყზნაე, ბერყი მერყი ფსოსაყროე, დელემ ტონხი მუნკი ყაყლიტღა. ხაზეკა, ხაზეკა, ბრონზა წყალში არ გაიხსნება, ჩაჩა უნდა და მჟავე კიტრი. ლამბო თალახა, ლობია ჩურჩუხელა, თიხმალა მოელა აჭხეშ პაილა. მესოპოტამიის თერგდარეულებს, ტიგროსის წყალში გამბანილ თბილისელ ასირელებს გაუმარჯოს, ჩვენი სახლების მიქელანჯელოებს, სიქსტის კაპელის მომხატველებს თუ არა, იმ ოქროს ფუნჯიან ქარჯადოებს, მათი ნახელავი სიმდრით თუ არა, სიაფით მაინც გვაჯადოებს, ისინი სახლებში სხვა ფეხით შემოვიდნენ და სულ სხვა ვარაკი დატოვეს. ოჩო ფეხებით მოიარეს თბილისი, ნაჯებში ამოდებულ კიბეებით, ყრუკედლების სხვა ეშხილაზათით მოფარჩეს სხვა ატლასებითა და დიბეებით. ეხლა კაც სულ ცოტა ცხრა თავი უნდა ქონდეს რემონტი რომ დაიწყოს სახლში, რომისთვის პიტიროს ის მეცხრე ანეწყოს არმად ნაშონი დახლში.
კარიკრი მოკლები მიკრია ეს ფოთლები ფენილი ქარით ეს მწუხარე და ნაზი ზმანება ეს ყვავილები ეს ცა მითხარით არავის თქვენგანს არ ენანება იმ წვერებიან კაცს მიწამდე თავი დაუხაროთ ბარბაცით რომ მომოდიოდა გემოდან რუსთველის ზეგლის ადგილზე ის იდგა მაშინ და ღიმილით დაგვსქეროდა ზემოდან კაი ზმაგაცებივით შემოეხოდით და სულაც არაფერი ვითომაც კაი ზმაგაცივით გაგვერეოდა რადგან ბავში იყო თვითონაც ერთხელ შორიდან ზარის ხმა შემოგესმა გითხრა ეს არის სიონი მე ვერაცამ თქვა იცით ვინ არისო ვინ გალაქტიანი გაგვიამხანაგ და გავიამხანაგეთ როგორ ასწავლობთო გითხრა სად იყო სად არა სოროდან გამოძრო ერთი ჩვენ კლასელი ვერთხა ისევ რა ვსავლობთ ბატონ ოღონდ ლექსებში გვიწერენ ორებს ხუთიან სახეზე ხედა ომიძია ვერ უძლებთ მამების სტორებს ცოტა იოლი ლექსები წერეო ჩააწყო გალასთან საქმე კაიო ზამიკო მოჭუტა თვალები აბა რისთვის რო აქ მე ისე კაცმა რო თქვას რომელი ჯობია მე რო შარში არ ჩავარდეთო ჩემი გაბავშვება თუ თქვენი დაკაცება ჯობია თქვენ გაეზარდეთო ჩვენი ქუჩი შვილი იყო გიორგი ქუჩი შვილის ლექსებით დაგვაპორციალებდა ოლიმპზე ერთი მზე თავზე დაგჩახჩახებდა ქუჩიდან შემოგვცეცინოდა ორი მზე ღმერთთან არ ვაჭარებდა მიწიერ ღმერთებს არ აქვთ შენდობა კაცი მიწაზე ღმერთს არ ენდობა თორემ ახლა ხშირად ბჭობენ გალაქტიონი მეტია მისი ნიკორწმინდა თვითონ ზეგლი ნიკორწმინდა ნათელ მირონმა კი აკვანშივე იცნო სული წმინდა და დაარქვა გალაქტიონი ანუ გალაქტიკა ავად ვიყავი წუხელ ყუდებოდი ახლა მიგონებს ალბათ ზოზია გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზიო ტერენტი გრანელი მე კი მგონია გალაქტიონი თუ დემონია და მე თანხმებ ალბათ ზოზია მაშინ დემონის ანგელოზია ან ანგელოსშიც არის დემონის მე უფრო მჯერა გალაქტიონი ანტიანთეოსი თუ მცმიციერი არბიციერი ყოველდღიური მაინც ღდიური სევსის ძე მუზად წინამძღვართიონ ჰერაკლეს იმას მიწიერ სისუსტეში ვერ დაიჭერდა გალაქტიონი როგორც ატლანტი ცისთავს ცალი ხელით იჭერდა რაღაც სისუსტეს მაინც იჭერდა მთელ გალაქტიკას ზიდავდა გალა მარა საკუთარ თავის ზიდვისათვის არ იყო ზალა გახსოვთ ომის შემდეგ ძველ ფილარმონიის ბაღში ეგრეთ წოდებულ გოფილექტში გალაქტიონ ტაბიძეს ლიტერატურული საღამო მოუწყვეს. თუმცა კაცმა რომ თქვას არც დილას გავდა და არც საღამოს, რაღაც უდროობის დროს გვაუწყეს. ახლა პოეზიის მეფეს გალაქტიონს ბევრი იგონებს, მე მას ვერ ვკადრებ მოგონილ და შეთხსულ სტრიქონებს. გალაქტიონი იყო საშინლად ფხიზელი და ბავშვივით სუფთა. მასაც მიაგეს პატივი და მით უფრო წუხდა. პრეზიდიუმში თავის ადგილს ვერ პოულობდა, ლექს ვერ ამბობდა, თუმცა მისი დუმილიც ქუხდა. ამ ზარზეიმში სულ დაყრუდნენ მისი ზარები, ქარბორიოში ქროდნენ სულ სხვა შიშის ზარე. ურჯა ცხენები დათქნენ, ლაგამს დაუწყეს, ღეჭა. ვიღაცამ რაღაც უეჭველი იეჭვა ეჭვათ, თრალი ხომ არ არისო. გალაქტიონ ძალიან ძიმე უხერხული სიჩუმე იდგა საღამო მშავად გაზმორა ჩაშლაზე მიდგა იდგა დამფრთხალი ანგელოსი მოსული ციდან როგორც სალოსი ბუმბერაზი სულ ერთი ციდა ხოდა მაშინ მოხდა სწორედ ისასწაული რაც არ მომხდარა ლექს პირი აუღია ჯებირი გადმოუხეთქავს და ნიაგარასავით გადმომხდარა როლები შეიცვალა დარბაზმა წაუკითხა პოეტს მისი ლექსები და რა პოეტმა დარბაზს და ტანში ხავსად გააჟორჟოლა ანჩის ხაც არმა თმობს და კალას ნარიყალას ციხის კონგურებს
თვით ქალბატონმა მუზამ ახლო ხელი ჩონგურებს და იდგა გალა ბედნიერი და დაბნეული როგორც ჩუქურთმა მის სისხლხორცში მიმობნეული დედა ღვთისა მზეო მარიამ როგორც ნაცნი მარ სილაში ვარდი ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია და შორეული ცის სილაში ვარდი დედა ღვთისა მზეო როგორც ნაცნი მარ სილაში ვარდი ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია და შორე ჟამარანა გამადარები ღვთისა მზეო მარია.